მსოფლიო ლიდერები, ბიზნესმენები, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და საფინანსო კომპანიების ხელმძღვანელი პირები, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და ექსპერტები. 6,000-ზე მეტი მაღალი რანგის სტუმარს 3 დღის განმავლობაში არაბთა გაერთიანებულმა საამირომ უმასპინძლა. დუბაიში რიგით მე-12 მსოფლიო მთავრობათა სამიტი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა საქართველოს პრემიერმა დელეგაციასთან ერთად მიიღო. ირაკლი კობახიძემ შეკრებილებს სიტყვითაც მიმართა. საკუთარი გამოსვლა მთავრობის მეთაურმა ქვეყნის გაუმჯობესებული ეკონომიკური მაჩვენებლების საერთაშორისო რეიტინგებში ქვეყნის მოწინავე პოზიციებისა და საქართველოში არსებული საინვესტიციო პოტენციალის გაცნობით დაიწყო. ხელისუფლების მიზანია საქართველო მრავალგანზომილებიან რეგიონულ ჰაბად იქცეს და ამ კუთხით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს მსოფლიო წამყვან ფირმებთან. ასეთი იყო პრემიერის მთავარი გზავნილი. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა ქვეყანაში არსებულ მაღალ ეკონომიკურ ზრდას და ინფლაციის შემცირებულ მაჩვენებლებს. ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ მსოფლიო და რეგიონული გამოწვევების მიუხედავად საქართველომ ეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება მოახერხა. რთული გეოპოლიტიკური გარემოს მიუხედავად ჩვენი მთავრობა მტკიცედ ერთგული რჩება ეკონომიკური ზრდის, სოციალური თანასწორობის, უსაფრთხოებისა და სტაბილურობის პრინციპებისადმი. საქართველოში ჩვენი ერთგულება ძლიერი და კონკურენტუნარიანი ეკონომიკის ხელშეწყობისადმი არა მხოლოდ ქვეყნის შიდა განვითარებას უწყობს ხელს, არამედ ქმნის მყარ-საფუძველს საერთაშორისო პარტნიორობის გაფართოებისთვის. ეფექტური მმართველობისა და წინდახედული პოლიტიკის შედეგად საქართველომ 2021-2023 წლებში მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდა განიცადა 9.7%-იანი საშუალო მაჩვენებლით. წინასწარი შეფასებით 2024 წელს ეკონომიკურმა ზრდამ 9.5% შეადგინა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით საქართველოს ყველაზე სწრაფი ეკონომიკური ზრდა ექნება საშუალოვადიან პერსპექტივაში რეგიონისა და ევროპის ქვეყნებს შორის. მთავრობის მეთაურმა საერთაშორისო ტრიბუნიდან საქართველოში არსებულ ხელსაყრელ ბიზნეს გარემოზეც ისაუბრა. ირაკლი კობახიძის თქმით, ბოლო 10 წლების განმავლობაში საქართველო მსოფლიოში ბიზნესის კეთების ერთ-ერთ საუკეთესო ადგილად იქცა. ჩვენი მთავრობის პირობებში ქვეყანამ მნიშვნელოვანი პროგრესი იქონია ბიზნესისადმი კეთილმეგობრული გარემოს შექმნასა და ეკონომიკური შესაძლებლობების გაფართოებაში. საქართველოს ძალზედ ხელსაყრელი სავაჭრო ჩარჩო საშუალებას აძლევს კომპანიებს ისარგებლონ 2.3 მილიარდი მომხმარებლის მყოლი ბაზარით, რასაც არ ახლავს საბაჟო თუ იმპორტის ტარიფები. მსოფლიო ბანკის ბიზნეს გარემოს კვლევით საქართველო 2024 წელს 50 ქვეყანას შორის პირველ სამეულში აღმოჩნდა სინგაპურთან და ესტონეთთან ერთად. ამ კვლევისა და რეიტინგის მიზანია კერძო სექტორის განვითარებისათვის ბიზნეს გარემოს რაოდენობრივი და ხარისხობრივი შეფასება. მსოფლიო ბანკის 2023 წლის სამეწარმეო კვლევის შედეგებით საქართველოს ბიზნეს გარემო თითქმის ყველა ასპექტში უკეთესია როგორც მსოფლიოს, ისე ევროპის და ცენტრალური აზიის საშუალო მონაცემებთან შედარებით. საქართველო როგორც რეგიონული ჰაბი, ირაკლი კობახიძემ ვრცლად ისაუბრა ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალზე. ხაზი გაუსვა დაკავშირებადობის კუთხით ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობას. როგორც პრემიერმა აღნიშნა, საქართველოს მთავრობა ახორციელებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელსაც სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის და საერთაშორისო პარტნიორებისთვის. ისაუბრა არაბული ინვესტიციების მნიშვნელობაზეც და ამ კონტექსტში არაბთა გაერთიანებულ საამიროებში მისი ვიზიტისას გაფორმებულ საინვესტიციო შეთანხმებაზე, რომლის თანახმადაც საქართველოში უმსხვილესი დეველოპერული კომპანია MR ჯგუფი 6 მილიარდიან ინვესტიციას განახორციელებს. საქართველო ბუნებრივ კავშირს წარმოადგენს ერთის მხრივ ევროპას, ახლო აღმოსავლეთსა და სამხრეთ აზიას შორის, ხოლო მეორეს მხრივ ცენტრალურ და აღმოსავლეთ აზიასთან. საერთაშორისო დაკავშირებადობა და მარშრუტები იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ საქართველო გახდეს მთავარი კვანძი და ციფრული ჰაბი ევროპა-აზიის მიმართულებით. შავი ზღვით ევროკავშირთან საზღვრის გაზიარებით საქართველო წარმოადგენს ერთადერთ გზას საშუალოვადიან პერიოდში, რომელსაც მონაცემთა დერეფნების განვითარება შეუძლია ევროპას, ახლო აღმოსავლეთსა და სამხრეთ აზიას შორის, ხოლო საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ევროპას, ცენტრალურ და აღმოსავლეთ აზიას შორის. ამ ძალისხმევის ფარგლებში საქართველოს მთავრობა მიესალმება ინვესტიციებს არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან და მსხვილი დეველოპერული და ლოგისტიკური კომპანიების დაინტერესებას საქართველოში ინვესტირების თვალსაზრისით. სამიტის ფარგლებში ირაკლი კობახიძემ არაერთი მაღალი რანგის შეხვედრა გამართა. პრემიერ-მინისტრი არაბთა გაერთიანებული საამიროების ვიცე-პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს და დუბაის მმართველს შეხვდა. მხარეებმა ხაზი გაუსვეს საქართველოსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის სხვადასხვა სფეროში ნაყოფიერ თანამშრომლობას. ყურადღება გამახვილდა ეკონომიკური თანამშრომლობის დადებით დინამიკაზე. საქართველოში არსებულ ხელსაყრელ საინვესტიციო გარემოსა და ბიზნესის განვითარების ხელშემწყობ სახელმწიფო პროგრამებზე.
შეხვედრა დუბაის მმართველთან, არაბთა გაერთიანებული საამიროების ვიცე-პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, სადაც ვისაუბრეთ ორმხრივ თანამშრომლობაზე ჩვენს ქვეყნებს შორის, საკაცალბარი ქონდა პოლიტიკურ განზომილებაზე, ჩვენი ურთიერთობების და ასევე ხაზი გავუსვით, რა თქმა უნდა, ძალიან მჭიდრო ეკონომიკურ პარტნიორობას, ქონდა საუბარი საინვესტიციო პროექტებზე, რომლებიც ერთობლივად ხორციელდება. და მადლობა გადავუხადეთ ზოგადად ბატონ ემირს მხარდაჭერისთვის ჩვენი ქვეყნის მიმართ თბილი დამოკიდებულებისთვის. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა კარგი შესაძლებლობა გახდათ კიდევ ერთხელ გაგვეხილა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები, ის პოზიტიური დინამიკა, რაც არის ჩვენს ქვეყნებს შორის, რა თქმა უნდა, აქცენტი გაკეთდა ეკონომიკურ თანამშრომლობაზე, იმ პროექტებზე, რომელიც ხორციელდება საქართველოში და საინვესტიციო გარემოზე ჩვენი ქვეყნის, აქედან გამომდინარე ბევრი საკითხი იქნა განხილული, რაც კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ეკონომიკურ თანამშრომლობას და ინვესტიციების მოზიდვას საქართველოში. შეხვედრა შედგა აბუ-დაბის პორტების ჯგუფის მენეჯმენტთანაც. აღინიშნა აბუ-დაბის პორტების ჯგუფის მსხვილი ინვესტიცია თბილისის მშრალი პორტის პროექტში, რომლის ოფიციალური გახსნა 2025 წელს იგეგმება. ასევე საუბარი შეეხო კომპანიასთან სტრატეგიული ლოჯისტიკური სატრანსპორტო პროექტების მიმართულებით თანამშრომლობის შემდგომი გაფართოების პერსპექტივებს. შეხვედრის შემდეგ საქართველოს მთავრობის მეთაური დელეგაციასთან ერთად პორტ ხალიფას ინფრასტრუქტურას გაეცნო. ვიყავით ჩასული აბუ-დაბი პორტში, სადაც ჰქონდა საინტერესო შეხვედრა, გავიცანით პორტის მუშაობას, გვაქვს აქაც ერთობლივი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ხორციელდება და ასევე სხვა მიმართულებითაც არსებობს ინვესტიციის ინტერესი ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში ოპერირების ინტერესი და აქაც გამოთქვით სრული მზადყოფნა იმისათვის, რომ მაქსიმალურად გავაღრმავოთ თანამშრომლობა. ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის პოზიციების გაძლიერებას, ჩვენი ეკონომიკური პოტენციალის მაქსიმალურად ათვისებას, არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან, შესაბამის კომპანიებთან, ინსტიტუციებთან მუშაობას აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა ყველა თვალსაზრისით. მსოფლიო მთავრობათა სამიტის ფარგლებში მთავრობის მეთაურმა შეხვედრა გამართა უნგრეთის პრემიერთან. მხარეები უახლოეს მომავალში ბუდაპეშტში უნგრეთ-საქართველოს მთავრობათა შორისი სამიტის გამართვაზე შეთანხმდნენ. ქონდა კარგი შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კობახიძესთან მსოფლიოს მთავრობათა სამიტის ფარგლებში. ჩვენ შევთანხმდით, რომ საქართველო უნგრეთის მომავალი მთავრობათა შორისი სამიტი ბუდაპეშტში, რაც შეიძლება მალე გავმართოთ. ირაკლი კობახიძემ შეხვედრა გამართა ქუვეითის სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრთანაც, სადაც მხარეებმა საქართველოსა და ქუვეითს შორის არსებული მჭიდრო თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ყურადღება დაეთმო ორი ქვეყნის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების დინამიკას და მისი შემდგომი განვითარების პერსპექტივებს. საუბარი შეეხო საქართველოში არსებულ ხელსაყრელ ბიზნეს გარემოს და სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ტურიზმის, უძრავი ქონებისა და ენერგეტიკის სექტორში ინვესტირების შესაძლებლობებს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად დაკავშირებულია ქვეყანაში დამატებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვასთან, სხვადასხვა სფეროში, ეს იქნება როგორც უძრავი ქონების, ენერგეტიკის, ტრანსპორტის, ლოგისტიკის და ინფრასტრუქტურის მიმართულებები და, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტურისტული ბაზარია სპარსეთის ყურე ზოგადად ჩვენთვის, ამიტომ ტურისტული კავშირების გაღრმავების მიმართულებით ასევე ძალიან სასარგებლო შეხვედრები გაიმართა. დატვირთული დღის წესრიგი ჰქონდათ დელეგაციის წევრებსაც. საქართველოს იუსტიციის სამინისტროსა და ანდორის ციფრული ტრანსფორმაციისა და ტელეკომუნიკაციის საკითხებში სახელმწიფო სამდივნოს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმდა. დოკუმენტი მიზნად ისახავს ციფრული ტექნოლოგიების, ელექტრონული მმართველობის, ხელოვნური ინტელექტისა და კიბერუსაფრთხოების სფეროებში ორმხრივი თანამშრომლობის გაძლიერებას. ეკონომიკის, საგარეო და იუსტიციის მინისტრებმა აუდიენცია გამართეს კოლეგა მინისტრებთან. Ქონდა პატივი რომ შევხვედროდი ჩემს კოლეგას, არაბთა გაერთიანებული საამიროების იუსტიციის მინისტრს. ჩვენ გავუზიარეთ ერთმანეთს ხედვები, ჩვენი სამინისტროების ძირითად პრიორიტეტებთან და მიმართულებებთან დაკავშირებით. ხელოვნური ინტელექტი, სერვისების კიდევ უფრო ეფექტიანი და ხარისხიანი ხელმისაწვდომობა იქნება ის სფეროები, სადაც ჩვენ მჭიდროდ ვითანამშრომლებთ. კიბერუსაფრთხოება არის ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევა თანამედროვე მსოფლიო საზოგადოებისთვის და ამ მიმართულებითაც საინტერესო იქნება არაბთა გაერთიანებული საამიროების გამოცდილების გაზიარება. სამიტის ფარგლებში მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა მონაწილეობა მიიღო თემატურ დისკუსიაში კარგი მმართველობის და ნულოვანი ბიუროკრატიის შესახებ. ლევან ჟორჟოლიანმა ყურადღება გაამახვილა წარმატებულ გამოცდილებასა და სახელმწიფო სერვისებზე გამარტივებულ წვდომაზე, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგში ქვეყნის მოწინავე პოზიციებზე. მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა პანელურ დისკუსიაზე ასევე ისაუბრა საქართველოს მთავრობის გეგმებზე ციფრული ტექნოლოგიების განვითარების მიმართულებით და ამ კუთხით დაგეგმილ კონკრეტულ პროექტებზე.
Indeed, Georgia is one of the biggest and the საქართველო ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური ქვეყანაა საჯარო სერვისების მიწოდების მხრივ ეს უმარტივებს ცხოვრებას მოქალაქეებს და ბიზნეს სუბიექტებს. გამჭვირვალობა არის მთავარი პრინციპი ჩვენი სისტემის დახასიათებისას. უსარგებლო ქაღალდბრუნვასა და გასაკეთებელ საქმეს შორის ბალანსის დაცვა აუცილებელია სასურველი შედეგების მისაღწევად. 2016 წლიდან ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენებაც კი დაავიწყეთ ბიუროკრატიის აღმოსაფხრელად. მომდევნო წლებში ხელოვნურ ინტელექტში, აგროტექნოლოგიებსა და ბაქტერიოფაგებში მოხდება ინვესტირება. ასევე საქართველოს სიდიდით მესამე ქალაქში, ქუთაისში დავაარსეთ ტექნოლოგიების ჰაბი. არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ვიზიტი პრემიერმა მედიასთან შეაჯამა. მთავრობის მეთაურის თქმით, მსოფლიო მთავრობათა სამიტის ფარგლებში გამართული შეხვედრები კარგი შესაძლებლობაა სხვადასხვა სფეროში ურთიერთობის კიდევ უფრო გაფართოებისთვის და ეკონომიკური კავშირების გაძლიერებისთვის. იყო საინტერესო შეხვედრები, საინტერესო საუბრები. ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად ამ რეგიონში ურთიერთობების გაღრმავება, პოლიტიკური პარტნიორობის კიდევ უფრო მეტად განვითარება, ეკონომიკური კავშირების განვითარება. რა თქმა უნდა ეს ფორმატი გამოვიყენეთ იმისათვის, რომ ჩვენი გზავნილები მიგვეტანა ჩვენს მეგობრებამდე, ჩვენს პარტნიორებამდე და ამ კუთხითაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ სამიტში მონაწილეობა. სამიტის ბოლო დღეს ირაკლი კობახიძე დელეგაციასთან ერთად ხელოვნური ინტელექტის თემაზე პანელურ დისკუსიას დაესწრო, რომლის მთავარი სპიკერები შტატების სამთავრობო ეფექტიანობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ელონ მასკი და არაბთა გაერთიანებული საამიროების ხელოვნური ინტელექტისა და ციფრული ეკონომიკის სახელმწიფო მინისტრი იყვნენ. საერთო ჯამში პრემიერ-მინისტრმა და დელეგაციის წევრებმა მსოფლიო მთავრობათა სამიტის ფარგლებში ჩვენი ქვეყნის პოტენციალი მსოფლიოს კიდევ ერთხელ გააცნეს.